მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. გისურვებთ ბედნიერ და წარმატებულ დღეს. ნახეთ, მე ჩემი ახალი მწვანე მაისურით ვარ წარმოდგენილი. ძალიან მომწონს, ლამაზი ფერია, მიყვარს ეს ფერი ძალიან. იგერ არის პასუნას ქოლგა. დღეს ბებოსთან წავიყვანეთ ბავშვები ჩემს დაბადების დღე და დარჩნენ იქ. ეხა მოვედი სახლში. კაი გვიანია, 2 საათი ხდება. Ты что, Николаш, შევე, რაც იმიტომ რომ სახლში საჭმელების საერთოდ აღარაფერი აღარ ქონდა და რაღაცები აღარ ძალიან ისეთი რაღაცები ვეყიდეთ და ანუ რაღაცა პროდუქტები დიდი არაფერი, მაგრამ რაც ვეყიდე, ხა გაჩვენებთ, ნახეთ, როგორი პური ეს პური ძალიან მეყვარს, მგონი. ზეთამზია თუ რა ქვია. ჭყავის პურია, მოკლედ აი ესეთი. ამ ზესამზირებით და მოვაბრუნოთ ისე გაჩვენოთ. აირანი. აი ესენი ვიყიდეთ, ძალიან მომინდა. მოვაბრუნებ, მოკლედ ისე დაგათვალიერებინებ. ანაკომის მაკარონები, თუ რა ქვია მას, აი ესენი. 4 ცალი ვიყიდე. ძალიან მიყვარს ბათაშორის და სამხოლმე ალბათ წელიწადში ერთხელ ან ორჯერ. და ეხა დღეს გამახსენდა, ეხლა მშიოდა და როცა მშია ხოლმე რაღაცები გამახსენდება ხოლმე, რაც მეყვარს და ვიფიქრეთ ესე 2-2 მე და ჩემ მეუღლე რომ გავსუნჯოთ ახლა თან ამას ბავშვებს არ ვაჭრობენ. აი ეს ყველი соуსი ძალიან გემრიელია. ეს მაკარონი მომეწონა ძალიან, იტალიური მაკარონია. რო შევხედე აი ვიფიქრე რომ ძალიან გემრიელი უნდა იყოს. აი ესე მე რო ვაკეთებ ხოლმე რაღაც რაღაცებთან ერთად. და კიდევ აი ეს მაკარონი ვაფშარი, მე მგონი რა ვიცი, ეს მინდა რომ გავაკეთო რაღაცა ანუ ან ფარშთან ერთად. ან რავი, რაღაც მოვიფიქრე მოკლედ და ესეც იტალიური მაკარონი. თან ძვირები აღარ და აშკარად. აი ეს ხიზლალა პატრიჯნის სოსისი ვიყიდეთ, აი ესეთი სოსისი არის იყო მე რაც მიყვარს ახლა ნიკორაში. აი ვერია სოსისი. მე იშვიათად ჭამხოლმე მაგას და ვიყიდეთ კიდე აი ესეთი კარტოფილი უსასუქო მოკლედ. ძვირიღი და ესეც რა არისო კარტოფილი, კარტოფილის არჩევა. მოგესალმებით მეგობრებო, ჩამოსაყალებო, აბა როგორ ხართ? როგორ გიკითხოთ, იმედია რომ ყველანი ხართ ძალიან კარგად და ეხლა მე რას გაჩვენებთ, უნდა გავიდე გარეთ, საქმეები მაქვს და გადავწყვეტე ჩავიცვა ეს ჩემი ახალი ცისფერი მაიკა და აი ეს იუბკა. მე მგონი რომ ერთმანეთს ფერები ძალიან მოუხდება და აი ეს ფეხსაცმელი. ეხლა უნდა დავაუთო ეს მაიკაც, ეს იუბკაც. უცებ დავაუთოებ, არ უნდა ეხლა ამას დიდი დრო და რაღაცა, ალბათ 2 წუთში უთოს უკვე ვაცხელებ და ორწუთში ეს ამას გადავაუთოებ, ჩავიცმენ და წავალ. რა თქმა უნდა, გზიდანაც გადავიღებ ვიდეოს და ჩაგერთვებით ხოლმე გზა და გზა. ეს ჯენახეთ არც მომიხსნია, იმიტომ რომ რა ვიცი, ესე მე დაჯერ ყუჩი და ეხლა დღეს რა თქმა უნდა უკვე მოვხსნი. მე მგონი ეს ყველაფერი ერთმანეთს ძალიან უნდა მოუხდეს. ჩემი აზრით, აი ამის პრინტები იმას ძალიან მოუხდება და ეს ლამაზად გრილად და კომფორტულად გავალ სასეირნოდ. ეხლა უკვე საღამოა, ბავშვები არიან ბებოსთან, მზეც ჩავიდა, მგონი ნიავიც არის. მოკლედ, რომ გავალ ამიც მერე გავარკვევ. უცებ გადავაუთოებ, ეხლა ცხელდება, გაცხელდაუთო და მერე უკვე ჩავიცმენ და გავიდეთ. სახეც დასატენიანებელი მაქვს, აი თუ დროში ჩავეტიე, ერთად დავიტენიანოთ. Всё, გადავაუთოვე. მეტნაკლებად ხოდა ეხლა ჩავიცმე. მოვედი მეგობრებო, ჩავიცვი. ჩემი ცისფერი ლუკი, როგორ მომწონს, ლამაზი ფერებია. ზაფხულში განსაკუთრებით, მაგრამ ზამთარ ზაფხულ მე ზამკლავიანებს სიხვიათოთ თვითონ. სულ ესეთი მოკლავიანები მაცვია ხოლმე და თხელები. ახლა მოვიტანე ჩემი სახისმავლის რუტინის ნივთები. პროდუქტები უფრო სწორედ მეგობრებო და დავიდან სახეზე.
ეს ეს საკმარისია. არა და ძალიან მეჩქარება უკვე, მეგობრებო, იცით? იმიტომ რომ საღამოვდება. და როცა გასვლა მინდოდა, სახლში უბორკა მქონდა. გუშინ შრატი. ბავშვები რომ წავიყვანე და მოვედით, ძალიან გვიანი იყო და დაბადების თავი აღარა მქონდა და ძალიან ზედმეტები დავალაგე, ხა ჭურჭელი და ეგეთები რა და გენერალურად არ დამილაგებიენა. დღეს მივყევი, დალაგება, იქ საჭმლის გაკეთება, იქ რა ვიცი, რა ვიცი და მოკლედ რა შეყვები საქმეებს, ვсё. ის დღე დაკარგულია, იმიტომ მიყვარს ხოლმე ღამე ძირითადად რაღაცების მოშორება, მაგრამ აი მერე დღისით მაინც გამოდის რაღაცა საქმეები. Ну, არ ვიცი. ახო, დიორის თვალის კრემი. შილაკი მაქვს მოსახსნელი, მეკობრებო, უკობე. და ახალი მაქვს გასაკეთებელი. და რაღაცები მაქვს შერჩეული, ნახოთ ეგეთი ფერები თუ ექნება. იმ გოგოს ვისთანაც ვიკეთებ და კრემი. და всё. ესეც კრემი, ამ კრემს აქვს რაღაცა თაფლის სუნი. ეს всё მარიკონა გაემზადა. არა პრობლემა, და ემსწავ ისმა კრემიანი ხელები ცოტაშორის გახსნა მიჭერს ხოლმე. როგორ მოყვარს ეს ტუჩსაცხი? მე მგონი ერთადერთი ტუჩსაცხი იქნება, რომელსაც ჩავცლი, იმიტომ რომ ჯერ არ მახსოვს მე ტუჩსაცხი ჩამეცალოს. ადრე ავხმაროდი, ხა დავიწე და ნახოთ, აი და თავარსა მეგობრებო, ფეხსაცმელები დარჩა. ჩავიცმე და გავიდეთ. ესეც ჩემი ლამაზი ფეხსაცმელები. ძალიან მომწონს და всё, ეხა უკვე მართლა გავედით. ძლივს გავედია მოკლედ. ჯერ არც გავსულა პრინციპში. აი, ჩადი. ეს არის. და ეგეთ აკედან არ ჭირდება რაღაცა. ეს ლიმონი არ გინდა გასაწვის? არა. მე დატასუნე, შემოვედით მაღაზიაში, ბებოსთან იყო გუში ხარბატონი. ეს მეორე დღის ვიდეოს ვიღებ უკვე. ეს არის. აა, ეს არის ბიმი და იმას უყურებ ჯერ, მოდი. ხა? ეხა მე. აი, დედა, ეს არის ინტერსოგელმეოდი რაღაცას. ეს ის არ არის. მეგობრებო, წეღარო გავიპრანჭე თქვენთან ერთად და გავემზადე გასასვლელად. აღმოჩნდა ისე, რომ ვეღარ გავედი, გავედი ოღონდ უფრო მოგვიანებით და აი ამ პროდუქტების შესაძენად, იმიტომ რომ სახლში მართლა აღარაფერი აღარ ქონდა საჭმელები. თითქმის ყველაფერი უკვე დაცარიელებული ქონდა, გარდა იმისა, გუში რაც უყედე და გაჩვენეთ. მარტო ეგენი და მაგებს, მაგ ვიდეოს გუში რაც შევიძინე, მაგასაც ჩავუმატებ ამ ვიდეოში და რაღაცა ორდღიანივით გამომივა. კარგით, ახლა ესენი ამოვალაგოთ. მე ბავშვები მოვიყვანე დედა ჩემისგან, ვაბანავე, დაწუნე და ახლა ამებს ამოვალაგებ და დავათვალიეროთ ერთად რეები შევიძინე. და გუში რაც შევიძინე, რა თქმა უნდა, იმასაც გაჩვენოთ და პირველ რიგში მინდა გაჩვენოთ რა საყვარელი მაწონი შევიძინე. ნახეთ. თიულური მაწონიო და არის აი ესეთ ქილაში, თიხის. აი ეს უკეთ პატარა ქვევრი და სამი და რაღაცა ღირდა, მაგრამ ეს ქვევრიც დაგუჭება. ეს ცოტა დასვლა, იმიტომ რომ ტასუნა მწყალი იყიდა და გადმოიყარა. იმაში
ნაქვია კალათაში ფრესკოში ვიყავით იმიტომ რომ ფრესკო არის სადღეღამისო და მომარტო მაგას მიუწარით აი ნახეთ რა საყვარელია ძალიან მომწონს მე რამეში გამოვიყენებ ამ თიხის იმას ე ესეთი კარგით ახლა ესენი ამოვალაგოთ რეები აბა ნახოთ აი ესე მოვამზადე და აი ეს არის პომიდორი რომელიც ფრესკოში შევიძინე იმიტომ რომ არ ვიცი ბაზარში რამდენად მოვახერხე პასუხს და პომიდორის გარეშე მართლა შემიძლია ხოლმე ჭარხალი ბრინჯი შევიძინე რიჩმონდის ორი ცალი ნახეთ მეორე ეს პომიდორი ეს ბრინჯი, ეს ჭარხალი. ყველაფერი არ შემიძენია, იმიტომ რომ მან ხორცეული არ არის. მე როგორიც მინდა, ერთი ვიცე. მარილი შევიცინე, იმიტომ რომ თითქმის აღარა მაქვს და მარილი ხო ის ყოველდღე გვინდა. ერთი ბულგარული, იმიტომ რომ მინდა გავაკეთო ქათმის სალათი და არაჟანი. წითელი ხალხი, აი ესეთი. ამას აღარ გავხსნი. სტაფილო მეგობრებო, რისთვის ვიყიდე კი არ ვიცი. ჭარხალი და სტაფილო მოკლედ რა ვიცი ვიყიდე ნახოთ. და ვიყიდე სამი თავი სულგუნი. ეს ორი თავი მე ვიყიდე. თქვათ აი ამ ფირმის არ გამიცინჯია და ლისტას უნდა გადამეკიდე, პასუნა შევიყვანე მხოლოდ და ტასუნა გადამეკიდე შებოლილი სულგუნი, შებოლილი სულგუნიო და ეს ყავისფერი სულგუნიო და აი ეს რაღაცა ნახევარი არ არის. ცოტა მოჭრილი როა, ქეგეთი სულგუნი შევიძინე. და ახლა მაქვს სამი თავი სულგუნი და რა ხან ეს შევიძინე მეგობრებო. ამის გამო გადავწყვიტე რომ ერთი წამით ახლა მას გავხსნი, ხელი ხომ ჭირდება. გავხსნი და მე გავაგრძელებ. აი ესეც მეორე. პარკი, ეხლა ამასაც მომიღებ, ნახეთ რა ვიდეპრიანი კიდე რა მომინდა, არ ვიცი. და რა ხან მომინდა, ვიყიდე კიდეც, ეხლა მოვიღებ იმასაც და აკდავდებ. ხო და რას გეუნაოდით, ესე იგი, წეღან დასმა მომ აკვირდინათ, რომ ეს შებოლილი სულგუნი და მე ვთქვი, რა ხან შებოლილი სულგუნი გვაქვს. აუდგებით და გავაკეთებ ღომს, რატომაც არა. მჭადით შეიძლება. ეს იოგურტები გოგონებს. ვერცხლი, ესეთი ვიყიდე, იმიტომ რომ წინა ყუთიდანაც მაქვს და ის დიდი აღარ შევიძინე. ესეთი ვიყიდე ერთი ცალი. ერთი ფოთლიღე და მე ძალიან ძვირიღე და ზეთები მეგობრებო, მე მომგონი ყველაზე ეფიანი ავიღე. აი ეს ბებოსლავაში ამაში გაკეთებული რაღაცები მიყვარს ხოლმე. აი ეს არაჟანი მეორე, ორი არაჟანს ვყიდულობ ხოლმე, ამას ძირითადად ბავშვებს ვყიდულობ ხოლმე. ეს წაღარობით ხარით სიმინდის სალათი უნდა გავაკეთოთ. სიმინდის კი არა. ქათმის სალათი თქო და ეს არის შოკოლადები, რომელიც არის გუშვანით. მე მიყვარს ეს ძალიან და ეს ვიყიდე. აი ეს ბაუნცები მაყიდინა დასუნა. კიდევ აი ეს იოგურტი და ეს ის წყალია, რომელიც მაყიდინა და მე ცოტა დაეყარა. ანუ კარგად არ ქონდა თავი მოჭერილი და რო ჩავდე კალათაში ეს იდეაში ტოლმისთვის. და რა ვიცი, ეს სტაფილოც მაქვს. ჭარხალი შეება მაგით ბორშიც გავაკეთო. მე კომპოსტოს ძალიან ცოტას უშვები ხოლმე ბორშ და კარგ ფოთლებს ტოლმებისთვის რო ვიყენებ ხოლმე, ბოლოში ხომ რჩება პატარა და ის გამოდგება ბორშისთვის. აი ეს პური ოჯახისთვის, იმიტომ რომ მე არ ვჭამ თეთრ პურს. აი ეს წვანილები, ქინძი და კამა, მაიონეზი ქათმის სალათისთვის მეგობრებო. რძე მეორეც, აი ესეთი. ეს მეორე. წვანილი კიდე, ოხო, ქინძი ორი ცალი შევიცინე, იმიტომ რომ ქინძი უფრო მჭირდება ხოლმე. აი ეს. ეს ძახი მომიწონა და ეს ძახი შევიცინე. და
კარტოფილი. კარტოფილი გუშინაც ხა შევიცინეთ იმ ვიდეოში, რომ ჩავატკერებ იმ ვიდეოში ჩანს, რომ ვიყიდე უსასუქო კარტოფილი და აი ძალიან გემრიელი იყო. დღეს შევწვიმ მთლიანად რამდენიმე ცალიდან ჩემი კარტოფილიდან და ცოტა კიდე დავამატე. და აი ეს რაღაცნაირი კამფეტები რო არის. ბავშვობის დროინდელი ეგ მაგედინა ტასა. აი ესე იყო ჩვენი შენაძენები ეს დღეს. და გუშინდელიც მოკლედ ერთად რო გაჩვენოთ, იმიტომ რომ გუში რაც გადავიღე ის პატარა ვიდეოა და ცალკე ვიდეოთ ახლა აღარ გამოდგება და ამ ვიდეოს ჩავაკერებ მოკლედ. აი ეგეთი ამბები მაქვს ახლა დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ გვიანია. ეს ყველაფერი მე უნდა დავახარისხოთ, სახლი დღეს კარგად დავაუბორ, კი აი გენერალურად. ყოველ მეორე დღეს მიწევს გენერალურად დავაგება მოკლედ და ბავშვები რახან ვაბანავე და დაწვენ ხოლმე, მექნება ცოტა სარეცხი, რაც ახლა გამოვუცვალე და რაც წაღებული ქონდათ ბებოსთან ეგენი და სხვა არაფერი. მოკლედ ახლა დაგემშვიდობებით, ყველას გისურვებ წარმატებულ და მშვიდობიან ღამეს. ახლა ღამე არის და არ ვიცი, ამ ვიდეოს ალბათ ხვალავთ ვირთავ და მოკლედ გემშვიდობებით. თქვენთან ღამე იქნება, თუ დღე არ აქვს მნიშვნელობა, როცა ამ ვიდეოს უყურებთ. გამოიწერეთ ჩემი არხი და შემომიერთეთ თაბა დროებით.